ეს ევროპული და თანაც ახალგაზრდული ბარათია, რომელიც 18-დან 30 წლამდე მოქალაქეებს ევროპის 40 ქვეყანაში 25 000-ზე მეტი სერვისის ფასდაკლებით მიღების შესაძლებლობას უჩენს და 10 მილიონამდე ახალგაზრდას აერთიანებს. ამ შესაძლებლობას მათ თბილისის მერია აძლევს. ამისთვის კი დედაქალაქის მერმა საქართველოს ბანკთან თანამშრომლობას ხელი დღეს ოფიციალურად მოაწერა. პროგრამა ახალგაზრდებისთვის შექმნის საგანმანათლებლო, მოხალისეობრივ აქტივობებს და გაუხსნის კარს მრავალ ევროპულ შესაძლებლობაზე. მუნიციპალიტეტის და საქართველოს ბანკის ურთიერთთანამშრომლობით ევროპული შესაძლებლობები მობაილ ბანკშივე ერთ ციფრულ სივრცეში საბანკო სერვისებთან გაერთიანდება. ახალგაზრდები, სტუდენტები ჩვენთვის არის უმნიშვნელოვანესი ნაწილი ჩვენი საზოგადოების, რომლისთვისაც ჩვენ ბევრ პროდუქტს ვაკეთებთ, მათ შორის ეს არის სხვადასხვა ტიპის ფასდაკლება. ეს უკვე არის ახალი ტიპის პროდუქტი, თბილისის მერიასთან ერთად გაკეთებული, შემუშავებული, რომელიც საშუალებას გვაძლევს, რომ ჩვენმა სტუდენტებმა საზღვარგარეთ ევროპის ყველა ქვეყანაში გამოიყენონ ეს ბარათი და მიიღონ ფასდაკლებები. ბარათით სარგებლობის შემთხვევაში ახალგაზრდები ფასდაკლებებს საქართველოსა და ევროპის ქვეყნებში მიიღებენ. მოგზაურობა, გართობა, ტრანსპორტირება, სასტუმროები, კვება თუ შოპინგი – ეს იმ სერვისების მცირე ჩამონათვალია, სადაც ახალგაზრდები ფასდაკლებებით ისარგებლებენ. პროგრამა ევროპულ პროექტებს, გათამაშებებს და ონლაინ აქტივობებსაც მოიცავს. ვფიქრობ, რომ ჩვენი ახალგაზრდები დიდი სიხარულით დარეგისტრირდებიან და შეუერთდებიან ამ ინიციატივას და რასაკვირველია კულტურის სამინისტროში მოქმედი სახელოვნებო დაწესებულებებიც მნიშვნელოვნად ჩაერთვებიან და წარმოდგენილები იქნებიან სხვადასხვა სერვისებით. ადგილობრივი თუ საერთაშორისო ფასდაკლებების შესახებ დეტალური ინფორმაცია სპეციალურ ვებგვერდზე და მობაილ ბანკში უკვე განთავსებულია. ფასდაკლებებით ევროპელი ვიზიტორები საქართველოში, ქართველი ახალგაზრდები კი ევროპაში ისარგებლებენ. ბარათი კარგი შესაძლებლობა არის ქართველი ახალგაზრდებისთვის. ეს არის შესაძლებლობა მეტი ისწავლო, იმოგზაურო და გაერთო. პირადად მე მოხარული ვარ ამ ფაქტით და ვფიქრობ ბევრ რამეში გამოვიყენებ ამ ბარათს. ეს ინიციატივა ხაზს უსვამს თბილისის ევროპულ არჩევანს და ახალგაზრდებისათვის ევროპულ ბენეფიტებზე ხელმისაწვდომობას. ახალი პროგრამით სარგებლობას ქართველი და უცხოელი ახალგაზრდები სულ მალე შეძლებენ და საქართველოსა თუ ევროპის ქვეყნებში სასურველ სერვისებს ფასდაკლებით მიიღებენ.